მოგესალმებით, მე მარიამ ჭყიკოძე ვარ, ეს კი ჩოხატაურის სათემო რადიო, მისი ხმა. შეგახსენებთ, რომ პროექტი ხორციელდება DBV International-ისა და გერმანიის საგარეო საქმეთა სამინისტროს მხარდაჭერით და მისი მიზანია გენდერული თანასწორობის შესახებ ცნობიერების დონის ამაღლება. დღეს ჩვენი სტუმარია მზია თოდრია, ჩოხატაურის დასვლა განათლების ცენტრის ჭრაკერვის კურსის ხელმძღვანელი და პედაგოგი. ქალბატონო მზია, მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა, რომ დაგვიწყეთ დრო და გვეწვიეთ სტუდიაში. მოგესალმები მარიამ, მადლობა პირიქით, რომ მომიწვიეთ და ჩვენი შესაძლებლობები, ჩვენი გამოცდილები მეტნაკლებად გავუზიაროთ თქვენ მსმენელს. მივესალმები ასევე თქვენ მსმენელებსაც. დიდი მადლობა. იმედით პირველ რიგში მოგვიყევით თქვენ შესახებ. მე ვარ მზია თოდრია, დაბადებული და გაზრდილი ჩოხატაურის რაიონში, რაიონის სოფელ იანეულში. დავამთავრე ბუკისციხის საჯარო სკოლა, სრული კურსი, შემდეგ დავამთავრე თბილისის მსუბუქი მრეწველობის ტექნიკუმი. აქედან მუშაობა დავიწყე ბათუმის სამკერვალო ფაბრიკაში, განაწილებით მოვხდი ამ ტექნიკუმის დამთავრების შემდეგ და გარკვეული სამუშაო გამოცდილების შემდეგ გადავწყვიტე, რომ სწავლა გამეგრძელებინა ისევ ამ სპეციალობით. და 93 წელში დავამთავრე ქუთაისის პოლიტექნიკური ინსტიტუტთან არსებული მსუბუქი მრეწველობის ფაკულტეტი. მას შემდეგ, რაც ინსტიტუტი დავამთავრე, უკვე ვამთავრებდი, რომ დავოჯახდი და გადმოვედი საცხოვრებლად ისევ ჩოხატაურის რაიონის სოფელ ბუკისციხეში. რამდენიმე წელი ვიმუშავე ისევ ჩემი სპეციალობით ჩოხატაურის რაიონის იერიკეთის პროფესიულ სასწავლებელში, სადაც ვასწავლედი ჭრაკერვას. 97 წლიდან მუშაობა დავიწყე ბუკისციხის საჯარო სკოლაში, შრომისა და ხელოვნების პედაგოგად, სადაც მუშაობდი 2018 წლამდე. ჩოხატაურის დასვლა განათლების ცენტრში მუშაობა დავიწყე 2016 წელს და მას შემდეგ აქ ხელმძღვანელობ ჭრაკერვის კურსს. ძალიან ბევრმა ქალბატონმა გაიარა ეს კურსები. სხვათა შორის მყავდა რამდენიმე ვაჟიც ქალბატონებთან ერთად და საკმაოდ წარმატებები ჰქონდათ ამ ახალგაზრდებსაც. და რაც შეეხება ახლა ჩვენ საქმიანობას, ძირითადად ჩვენთან სწავლობენ ზრდასრულები 18 წელს ზევით განუსაზღვრელი ასაკით. ყოლია როგორც 20, 30, 50, 60, 70 წლის ქალბატონებიც, რომლებიც საკმაოდ დაინტერესებული იყვნენ ამ სპეციალობით, მონდომებულები იყვნენ ძალიან და გარკვეულ შედეგებსაც აღწევდნენ. მიუხედავად იმისა, რომ ზოგიერთ საერთოდ არ ჰქონდა შეხება კერვასთან, საერთოდ არ ჰქონდათ შეხება ოჯახის პირობებში, მაინც საკმაოდ წარმატებას მიაღწიეს. დიახ, მზია, თქვენი მოსწავლეები ხშირად აღნიშნავენ, თუ თქვენ როგორ დაეხმარეთ მათ განვითარების გზაზე, მიეცით მოტივაცია, დაეხმარეთ, რომ რაღაც ახალი საქმე წამოეწყოთ, თუნდაც სამკერვალო გაეხსნათ. მე განსაკუთრებით მაინტერესებს თქვენი მიდგომები. თქვენს მოსწავლეებთან აღნიშნეთ, რომ სკოლაში სასწავლიდით, თუნდაც სკოლაში რა დამოკიდებულებით, რა მიდგომით იყავით და რა მეთოდიკით ასწავლიდით, რომ არა მხოლოდ ტექნიკურიც უნდა გადაგეცათ მათთვის, არამედ რაღაც მორალური კუთხითაც, ფსიქოლოგიური კუთხითაც მხარი დაგეჭირათ. პირველ რიგში ძალიან დამეხმარა სასკოლო პრაქტიკა ადამიანებთან ურთიერთობაში ზოგადად. და შემდეგ როცა ამდენი ხნის ურთიერთობა გააქვს ადამიანებთან, ყველას თავისი, ძალიან ისე რომ ვთქვათ, რაღაცნაირად თავისი გასაღები აქვს. ნებისმიერ, ყველა ადამიანთან ერთი მეთოდით ვერ იმუშავებ. და თუ კი იმას შეძლებ პიროვნება, რომ ყველასთან, თავისი მისი მეთოდებით იმუშაო, რაღაცა დაარიგო, რაღაცა მოეფერო, ზოგი ნერვიულობს ძალიან, რომ რაღაცა არ გამოსდის. აქ დაეხმარო მორალურად, რომ ნუ გეშინია, შენ ეს გამოგივა. ეხლა თუ უთხარი, რომ შენ ზედმეტი ხარ, არაფერი არ გამოგივა, მართლა არაფერი არ გამოუვათ. და ეს მორალური მხარე მეტ მოტივაციას აძლევთ, რომ იმათაც უკავშირი გქონდეთ ჩემთან, რომ კარგად გააკეთონ რაღაც და არ შერცხვენ. თავისი, როგორ გითხრათ,
შეუძლებლობით, თუ ნაკლები ათვისებით ამ საქმის მიმართ, მაგრამ როგორც ასეთი უმრავლესობა ძლევს ამას და მე მაგალითად ძალიან ბედნიერად ვგრძნობ თავს, როდესაც ჩემი ყოფილი მოსწავლეები შემხვდებიან და მადლობას მიղთიან, ან ვახსოვარ მაინც როგორც ასეთი. და мотивация, რაც შეეხება мотивациას, კი ნამდვილად მქონდა ძალიან ბევრი შემთხვევა, რომ მე ან ოჯახში დაიწყეს ამ საქმის გაგრძელება, კეთება. мотивация არის კიდევ რა, ურთიერთობებს შორის. იმიტომ რომ მე ყოველთვის, როდესაც ჩემგან მიდის მოსწავლე, იქ არ მთავრდება ყველაფერი. შემდეგ ამას მოყვება ისეთი გაგრძელება, რომ თუ რაღაც გაუჭირდა, ყოველთვის შეუძლია მოვიდეს, მკითხოს, დავეხმარო, გავაკეთებინო, ხარში ამოუდგე ერთი სიტყვით, რომ ეს თავიანთი საქმე, ბოლომდე ისწავლონ და კარგად ისწავლონ და კიდევ ეს არის, რომ ძალიან დიდი სურვილი მაქვს, რომ ბევრი კარგი ხელოვანი, იმიტომ რომ ამ საქმეს ბევრი რაღაცა ჭირდება ხატვა, ჭირდება ხაზვა, ჭირდება აღქმა, მხატვრული აღქმა ჭირდება. ახლა შეიძლება ეს ყველაფერი არ გქონდეს ერთ პიროვნებას, მაგრამ თანდათან გამოიმუშაოს და შემდეგ დადგეს კარგი სპეციალისტი. დიახ, გეთანხმებით. მეც რომ დაკვირდებით ხოლმე, მუშაობის პროცესში რაღაც პატარა ოჯახივით გაქვთ შექმნილი, იმდენად ახლოს ხართ ყველანი ერთმანეთთან და იმდენად უჭერთ ყველანი ერთმანეთს მხარს. კი, ნამდვილად ასეა. იმიტომ რომ თუ ეს ურთიერთობები არ იქნა დალაგებული და თუ შენს მოსწავლეს ან კითხვა მოერიდა, რომ ეს როგორ გავაკეთო, ან რაღაცა თავისთვის ჩაიკეტა, მე მაინც ვერ გავაკეთებ ამას და ამ მოტივით იყოს, ხო? ეს არ უნდა არსებობდეს და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ შორის, მე ჩემსა და ჩემს მოსწავლეებს შორის ეს ბარიერი გადალახულია. მისია, თქვენ ახსენეთ, რომ ძალიან ბევრი უნარია საჭირო იმისთვის, რომ პროფესიონალი იყო ამ საქმის, ხო? ასევე მე მაინტერესებს, თქვენთვის რამდენად არის ეს თქვენი ხედვის, შემოქმედებითობის, გამოხატვის საშუალება? ეხლა იცით რა ხდება, მარიამ? ისე ვითარდება ყველაფერი, რომ ერთ ადგილზე ვერ გაჩერდები. თუ ერთ ადგილზე გაჩერდი და ის აკეთე, რასაც 10 წლის წინ ან 5 წლის წინ აკეთებდი, ხო? არაფერი არ გამოვა. ფეხი უნდა აუწყო ყველაფერს. თუნდაც მასალებს, რა მასალა შემოდის, რისგან რა შეიძლება გააკეთო უფრო უკეთესი. რაღაცაში უნდა განვითარდე, რაღაცა ახალი უნდა გააკეთო. ეხლა მაგალითად ჩვენ ადრე არ ვაკეთებდით, მაგრამ მოვიდა, რომ ყაბალახის ტენდენცია შემოვიდა ეხლა ეს მოდაში ქალებისთვისაც, ადრე ქალებისთვის სულ რაღაცას მე-17 საუკუნეში იყო, რომ ქალები ყაბალახს იკეთებდნენ, იმიტომ რომ ძირითადად მაინც გარეთ იყვნენ და ცხენოსნები იყვნენ და იმათ ჭირდებოდათ, რომ თმების დამალვის მიზნით, რომ რაღაცა გააკეთებული იყო. ეხლა შემოვიდა როგორც მოდა, აქსესუარი, რომელსაც სხვა ახლებური იერი დაედო. რაღაცა ძველი, მაგრამ ახალში გადაწყვეტილი. და ამას ყველაფერს უნდა ალღო აუღო ძირითადად, თუ გინდა რომ შენი სპეციალობა რაღაც განვითარდეს. ეს დავიწყეთ ჩვენ ეს ხაზი და საკმაოდ წარმატებული დარჩა. ესეთი. შემდეგ შემოვიდა ეხლა ჩოხის ელემენტები. ჩოხის ელემენტები ეხლა გადავიტანეთ კაბაზე, ქალის ზამოსზე. მიუხედავად იმისა, ჩოხა ქალისთვის, განსაკუთრებით გურიაში, ქალისთვის არ იყო, უფრო ქულაჯები იყო მოდაში, მაგრამ ეხლა ჩოხის ელემენტები გამოვიყენეთ უკვე ქალის აქსესუარებში და ამანაც წარმატება მოგვიტანა როგორც ასეთი. სხვა დარჩა, ახალი ხედვა დარჩა. ასე ძალიან ბევრი რამე იცვლება მოდა, იცვლება ტენდენცია, იცვლება ყველაფერი და ამას უნდა ფეხი აუწყო. მიუხედავად იმისა, ახალი მოდა არის კარგად დავიწყებული ძველი, მაგრამ იმ ძველს რო გააცოცხლებ და რაღაც ახალ ხაზს დაამატებ, აქ უკვე წარმატება გარანტირებული გაქვს, მეტნაკლებად რა თქმა უნდა. მერე გააჩნია კიდე
მომხმარებლის გემოვნებას, მოთხოვნას, ბაზარი რას ითხოვს, მომხმარებელი რას ითხოვს, უკვე ერთეულებში რომ გადადის, რომ უნდა ვიღაცას რომ მარტო მას ეცვას, ამ დროს მიმართავს კერავს, სპეციალისტს, რომ მისი იყოს, განსაკუთრებული იყოს და არ იყოს მასიური. შეიძლება იმ მასიურიდანაც ისე რაღაცა გაკეთდეს, რომ იყოს ერთადერთი. ესეც არის. ამაზე მეტნაკლებად და შენ თუ არ განვითარდი ამისთვის და შენ თავს დრო არ დაუთმე, რომ არ იფიქრე, რომ ეს როგორ შეიძლება რომ გააკეთო, რომ კარგად გამოგივიდეს, ეს თუ არ გააკეთე, ისე არაფერი არ გამოვა. დიახ, მადლობა. თქვენ ძალიან დიდი ხანია უკვე ხო როგორც ახსენეთ, მუშაობთ თქვენი პროფესიით და მაინტერესებდა თქვენი დაკვირვებით, რამდენად გამარტივდა ქალისთვის თვითდამკვიდრება სამუშაო ბაზარზე ამ წლების განმავლობაში. მე თითქმის ბავშვობიდან, თითქმის სანამ განათლებას მივიღებდი, კლასიკურ განათლებას მივიღებდი ამ საქმეში, მანამდე ჩემით ვახერხებდი რაღაცას. და მე უკვე სასაცილოდ მეჩვენებოდა უკვე კლასიკური განათლება რომ მივიღე, ის ჩემი ძველი გაკეთებული, რასაც ვაკეთებდი, მაგრამ ისიც ჩემი შემოქმედება იყო, მე როგორც ვხედავდი, მაგრამ მე უფრო განვითარდა ყველაფერი. ეხლა საქმე რაშია? აი ეხლა მე ეხლა რა პირობებიც აქვთ ქალბატონებს და რა დახმარებაც შეუძლია რომ სახელმწიფო მისცეს მათ ან არასამთავრობო ორგანიზაციებმა, ან რომელიღაცა სხვა წარმომადგენლობა, რომ დაეხმარონ, რომ გამოვიდნენ სახლიდან რაღაცა აკეთონ. ამის ძალიან ბევრი მაგალითი მაქვს, მე მაგალითად მაღალმთიანი სოფლებიდან ჩამოსული ქალბატონებისთვის, რომ დაამთავრეს, მიიღეს, აკეთებდნენ რაღაცეებს, მაგრამ მე თურმე თვითონ თავიანთი ნათქვამი, ჩვენ თურმე არაფერი არ გვწოდნიაო. უკვე სხვა კუთხით რომ მივუდგნენ ახლა ამ საქმეს და პატარ-პატარა საწარმოებიც გახსნეს. რა თქმა უნდა, თანადაფინანსებით, რაღაცა წვლილი თავიანთი იყო, დაეხმარა ეს ორგანიზაციები, რომლებიც ლობირებენ ასეთ პროგრამებს და ბევრი რაღაცა გააკეთეს. ახლა ზოგმა ინდივიდუალურად თავისივე ხარჯებით გააკეთა რაღაცა, არ ვიცი, თუ გნებავთ დაგისახელებთ. შეიძლება კი რატომაც არა. ხო, ახლა ამ კურსის ერთი კურსით წინ დაამთავრა ქალბატონმა შორენამ და მოინდომა ძალიან და თავის სოფელში გახსნა პატარა ატელიე. იქვე მე სასაჩუქრე რაღაცა პატარა ფართიც გამოყვეს, რომ სხვებს, სხვა ქალბატონები რასაც აკეთებდნენ, რომ იმათი ნამუშევრებიც მათთან ერთად გამოჩენილიყო. ახლა მყავს კიდე ძალიან კარგი ესა კურსდამთავრებული, როდესაც საჭიროება შეექმნება და ჩვენ ცენტრს ჭირდება, ვეძახით, რომ რაღაცაში დაგვეხმაროს, რაღაც სამუშაო თუ არის ასეთი ქეთევანი კეკელიძე, შეგიძლიათ დაეკონტაქტოთ. სხვაგანაც მუშაობს, საბავშვო ბაღში მუშაობს, მაგრამ სხვა რაღაცებსაც აკეთებს კიდე ძალიან ხელმარჯვე გოგოა. მაღალმთიანი აჭარიდან ჩამოსული ქალბატონების ჯგუფი გვყავდა, ახლა კიდე რომელთაც საკმაოდ კარგი мотиваცია მიეცათ, რომ და ახლა უკვე ბაზა მზად აქვთ, რომ თავიანთ სოფელში ასეთი პატარა რაღაც ატელიე გააკეთონ, თავიანთ სოფელს მოემსახურონ და რაიონზე არ იყვნენ დამოკიდებული, რაიონში მომსახურე პერსონალიზე არ იყვნენ დამოკიდებული. და ძალიან ეხმარებათ აი ეს ფონდი, სხვადასხვა ფონდი, ახლა ტასოს ფონდი არის ჩართული ამ საქმეებში, კიდე ქალბატონებს ძალიან ეხმარებათ. აი თუნდაც პირადი სტრესიდან, პირადი რაღაცა რო აქვთ, ძალიან სტრესული მდგომარეობა მიღებული, ამ მდგომარეობიდანაც რომ გამოვიდნენ, საერთოდ გამოვიდნენ გარეთ და ურთიერთობა თუნდაც სხვა სპეციალობის ხალხთან დაამყარონ საზოგადოებაში, სხვა კუთხით შემოვიდნენ უკვე საზოგადოებაში. არა როგორც საზოგადოება და პიროვნება, არამედ ახლა საზოგადოება და სპეციალისტი. აი ამ კუთხით რომ შემოვიდნენ უკვე საზოგადოებაში. და მე ვფიქრობ, რომ ეს ძალიან კარგია. დიახ, ძალიან დიდი მადლობა ამ საკითხის ასე საინტერესოდ გაშლისთვის და ასევე მიხარია, რომ
თქვენც პიროვნულად და ძალიან აქტიურად ხართ ჩართული ამ ქალების გაძლიერების პროცესში. ბოლოსკენ თუ შეიძლება ამ საკითხზე საუბარიც ასევე თქვენი ოჯახის წევრები, როგორც ვიცი, იმყოფება ემიგრაციაში და თქვენ ზრდით თქვენ შვილიშვილებს, ხო? კი. რა გამოწვევებთან არის დაკავშირებული ეს ყველაფერი თქვენთვის? ჩემთვის მაგალითად როგორ გითხრათ ახლა ახალგაზრდებს სხვა ხედვა აქვთ, სხვა ხედვა, სხვა ინტერესები აქვთ უფრო. ეხლა არ ვიცი ახლა ამას უნდა ვამბობდე თუ არ ვამბობდე, მაგრამ ძალიან მალე უნდათ მიზანთან მისვლა. და იმ ეტაპების გავლა, მაგალითად მე რა ეტაპებიც გავიარე და ეს გრძელვადიანი ეტაპები იყო და ბევრს უხდება ასე რომ მიზანთან მისვლამდე რაღაც საფეხურები უნდა გაიაროს. ამ საფეხურების გამოტოვება უნდათ რატომღაც. მაგრამ მაინც ეკონომიკური მხარე ძლევს და ჩემ რძალმაც გადაწყვიტა რომ წასულიყო ემიგრაციაში და მე მყავს ტყუპი შვილიშვილები, ვაჟები, ბიჭები, რომლებიც ძალიან დაინტერესებული არიან ფეხბურთით, სწავლობენ ნორმალურად, ჯერ პატარები არიან და ნიშნები არ ეწერებათ და ამდენად მარტო ყოჩაღები მოაქვთ და ჩვენ ვართ, აი როგორ გითხრათ ახლა ბებია და შვილი, ბებიას მეძახიან, მაგრამ უფრო დედაბებია ვარ, როგორც ვთქვათ. ხო და ამდენად ისე არ უნდა მიდიოდნენ. ახალგაზრდები არ უნდა ისე უნდა იყოს აქ ყველაფერი, რომ არ უნდა მიდიოდნენ. დიახ. მადლობა ამ საკითხზე საუბრისთვის და ასეთი კულტურფელობისთვის. და ასევე მადლობა რომ დაგვითმეთთ რომ და გისურვებთ წარმატებებს თქვენ და თქვენს მოსწავლეებს კიდევ უფრო მეტ წარმატებას. მოხარული ვარ რომ ბევრი მათგანი გავიცანი უკვე. მადლობა თქვენ, მარიამ, რომ ასეთი საინტერესო კითხვები დაგვახვედრეთ და რომ ასეთ საინტერესო საქმეს ემსახურებით. მადლობა დიდი. მადლობა სუხდით ჩვენს მსმენელსაც და ინტერვიუს ბოლოს გიტოვებთ ჩვენი პროექტის ფარგლებში შექმნილ რადიო პიესებს. და დღეს შეგეძლოთ მოვსმინოთ მეოთხე ეპიზოდს. შევხვდებით შემდეგ გადაცემაში ახალი სტუმრითა და ახალი თემებით. დროებით. გამარჯობა, ხომ იცანით? ეხლა საბოლოოდ გადაწყდა, რომ ჩვენ გადაცემას ერქმევა თეთრი კარავი. თეთრ კარავს გაუმარჯოს. მოგწერე თუ რამე გაქვთ სათქმელი, ისეთი რასაც სხვაგან ვერ ამბობთ. ჩვენ ყველაფერს მოვისმენთ და დაგეხმარებით პრობლემების გადაჭრაში. აბა ველოდებით თქვენს წერილებს. ოღონ ხმოვან წერილებს. იმიტომ რომ ჯერ ჩვენ კითხვა არ ვიცით. გახსოვთ რომ გითხარით, ბებია ჩემის მეგობარს, მერის გაგაცნობთ მეთქი. აი მერია დღეს ჩვენი თეთრი კარავის პირველი სტუმარი. მერი ჩემი ბებოს მეგობარი. ძალიან სასაცილო ქალია. არა, სასაცილო კი არა. საყვარელი ბებოა. სასაცილო ხურები ახლა. ახლა ბუმბულებიანი შლაპი მოვიდა. მე და ნინა ორი თეთრი ბული ჩუმად გამოვაძლეთ და კარავზე მივამაგრეთ. ვერც დაინახა. გამარჯობათ ქალბატონო მერი. აბა მოგვიყავა თქვენ შესახებ. ვინ ხართ? რა საქმიანო? რა მოგწონთ? რა არ მოგწონთ? რაზე ოცნებობ? აბა დაიწყეთ. გამარჯობა, მოგესალმებით თეთრი კარავიდან. მე ვარ მერი 71 წლის. მუსიკის მასწავლებელი. ძალიან ბევრი მუსიკოსი მყავს აღზრდილი და უფრო მეტი კი კარგი მსმენელი. აბა მუსიკის მოყვარული მსმენელი თუ არ გეყოლება, რა აზრი აქვს ისე ვისთვის უნდა დაუკრა. აი 70-ს გადავცდი და ყოველი ჩემი დილა იწყება ფორტეპიანოზე დაკვრით. ჩემი დიდი დარდია რომ სულ დაიხურა მუსიკალური სკოლები და რამოდენიმე თითებზე ჩამოსაცვლელი დარჩა. მას ხო არ შეგვისურვებთ. თქვენთვის შევასრულებ ჩემს საყვარელ შოპენის ნოქწონს.
რაზე ოცნებობთ? ქალბატონო მერი. კიდე რამე სხვა გვეტყოდით? რამეს? რაზე ოცნებობ? რაზე ვოცნებობ? რამდენიმე წლის წინ პარიზში დამპატიჟა ჩემმა ყოფილმა მოსწავლემ და გარდა იმ საოცრებებისა, რაც ამ ქალაქში ვნახე, ჩემთვის ყველაზე შთამბეჭდავი ის იყო, რომ ჩემი ტოლები, ჩემზე უფროსებიც კი ყოველდღე ხვდებიან ერთმანეთს. ერთად საუზმობენ, სადილობენ, ვახშმობენ. სავსეა კაფეები მომღიმარი მოხუცებით, რომლებსაც ერთმანეთთან ყოფნა უხარიათ. ეს რატომ არ არის ჩვენთან? ძალიან წყდება გული და ვოცნებობ, რომ ჩემს მეგობრებთან ერთად ყოველდღე თუ არა კვირაში ერთხელ მაინც სადმე კაფეში. თუნდაც მარტო ჩაი დავლიოთ, მაგრამ ვერავინ ვერ ავიყოლია. გაიგეთ ბებოებო? რა პრობლემაა? აბა, ეხლა გადავვრეკეთ თქვენს მეგობრებს ჩემთან ხვდით შეხვედრაზე. ახლავე. მე მადლობას გვეტყვით. მალე გაიგებთ კიდევ ბევრ ახალ ამბავს ჩემი თეთრი კარავიდან. ჩემი ტოლები უფრო დიდები, იმაზე დიდები, ძალიან დიდები, ძალიან მოხუცების ამბებსა. ჩვენ ყველას დავახმარებ, ვისაც ჩვენი დაახმარება სჭირდება. არ დაიჭერებთ. იმდენი წერილები მოგვივიდა. ყველას მოსმენა ვერც კი მოვასწარით. ხომ გახსოვთ? ჯერ ჩვენ კითხვა არ ვიცით. ამიტომ ხმოვანი წერილები უნდა გამოგვიგზავნოთ. დამშვიდობებით დაველით თქვენს წერილებს. თეთრი კარავი იმისთვის არის, რომ თქვენი ცხოვრება უკეთესი გახადოს. ნახვამდით 1 კვირით გამშვიდობები. მომავალ შეხვედრამდე.